რიც დრამა ინტერესებს, ანუ ეს პერიოდი, როცა თქვენ დინამოში მიდიხართ, ემთხვევა მათ შორის თაობათაცვლების პროცესს. გუნდიდან ისეთი დამსახურებული ვარსკვლავები მიდის, როგორიც არის პირველში მიშა მესხი, რომლის წასვლაც მერად წამიკითხავს და გამიგია, არ იყო წასვლით ბედნიერი მიშა და რაღაც თვალსაზრისით მერე დაბრუნდა ლოკომოტივში, იმიტომ რომ ფეხბურთის თამაშში მოენატრავმე, ასე გამიგია. არა ბიჭო, მაგ იყო. მე მაინტერესებს, როგორ ხდება ასეთი ტიპის ვარსკვლავების წასვლა გუნდიდან და რამ როგორ დგება ეს საჭიროება, როგორ ეუბნებიან ამ ხალხს და გუნდს, რომ ეს ხალხი უნდა წავიდეს და რა შედეგი მოყვება ხოლმე მე ამას. ქენ დაკვირვებით იმ პერიოდის და დაკვირვებით დასასრულია მე დავანებე თუ არა იმას ფეგურ თავაში დევიწყე ცნელობა. ცნელობა დევიწყე და კიდე გეუნები. მოდი მე ძაჩემ და საქში და განახერ მე შენ აი ამ ცნელების ნამუშევარს. რამდენი დღეურები მაგ მაგენის. და ზეპირად გეტყვი ახლა უნდა იცოდე ერთი რამე. აი უბრალო მაგალითი ვიღოთ გუშინდელი გუშინდელი თამაში დგან ჩვენგან. ჩვენი ქრისტიანო რონალდო, რამდენი წლისა? თითქმის 40. ო, 39 წელს, ხო, 40 წელს. იყო ერთ-ერთი საუკეთესო მოედანზე? რონალდო ყოველ საუკეთესო. რატო? იმიტომ რომ მაგარია. რითა მაგარი? ფეხბურთი ესმის. ესმის თუ მუშაობს? მუშაობს, მაგრამ ესმის კიდეც. რომ მუშაობს, იმიტომ ესმის. მუშაობს, იმიტომ ესმის. მარა გაჩნია რამდენს მუშაობს. ჩვენთან დამთავრებული არა ეს ხო? ამა თუ დაგინახია ერთი რონალდო ასე შემოტრელებული იყოს დარტყმის დროს. ვერა, რა არის ძიმიო? შენ კი მართალია მუშაობ, მარა გაჩნია რას მუშაობ და ეხა მიშა მესხი და სლავა მეტრეველის გაშვება გუნდიდან ეს კი არ იყო რომ აუცილებლად გინდა თუ არა უნდა წასულიყო, მაგრამ ბიჭო პოლიტიკა იყო ასეთი. პოლიტიკო იყო ასეთი, რომ ჩვენ თბილის საქართველოს საბჭოთა კავშირის ფეხბურთელები ვერ მივდიოდით ვერსად. უნდა ყოფილიყავი აქ და შეხედე ახლა მოდის ახალგაზრდა თაობა. მე მევედი ბორიასი ჭინავა აუში, მერე ბორიასი ჭინავა შემდეგ მე რო დავდავჩი, მერე მევიდნენ უკვე წოვანებით ბიჭები, რომელიც უკვე თამაში შეუძლიათ. გინდა თუ არა შენ უნდა გაქციონ და იგი უნდა დააყენონ ახალგაზრდა. კაიგი, და ამიტომ ამ პოლიტიკას მოსდევდა ეგი. თუ არა ბასაღო გოგობერიძე ხო გითხარი, ბასაღო 40 წლამდე ისე ითამაშა. კაიგი, რომ მოედანზე ბურთს ვერ ვართმევდა ახალგაზრდობა. და იმდენი მესხის წასვლის მიზეზი რა იყო? აი თქვენი დაკვირვებით. რა იყო მიშა მესხის და მიშა იყო აი ყოველ თუ მიშა იყო ნუ პრინციპში როევო ეხლა შეგიძლია ნახო თამაშები აი გარინჩას თამაში რო შეხვიდე საიტში ხო შეყედა გარინჩას თამაში და ქონდა ეს იმას ფინტებიც ქონდა სტარტიც ქონდა და ისიც ქონდა ხო მოკლე ხო იყო მაგრამ თვითონ აი იყო სპასოვნი რომ ორი სამი კაცი ისე მოეტყუებია და ისე სისტრაფით შევარდნილიყო ფრანგზე და ისე შესულიყო და ისე კარებით შეიღო და შეეწოდებია რომ გაგანადგურებდა. ეტყობა, შეხედე, ყველა ლიადას ყავს თავისი მაგალითი. და ეს არაა გამორიცხული. მიშა სამხრეთ ამერიკაში ხშირად დადიოდა. აკრებიდან ამის თამაში ნანახია. და უცბად გადმეიღო მისი სტარტი, მისი ფინტები. გაიგე და მისი თამაშის ერთ-ერთი კაი სტრატეგია. რა ქონდა ეხა მიშა, დღეს ახლა მაგალითად ყველა კვარაცხელიას ბურთს რომ იცემ. კვარაცხელია პირველად ბურთს ასუშობა, იცი? მივდივართ ახლა წასათვლელად, ხო მაგასთან. პირველი უსახოდი უეჭველი ამ ბურთს ეშორებს და აძლევს თავის წარმომადგენელს გვერდზე. რატო? იმიტომ რომ ეს ორი კაცი რომ მივდივართ დაატორმოზებს და უკვე მიდიან სხვას, ამას თავი ერტოებენ პირველი ბურთი. მიშას რომ იცემდი, მიშა პირიქით ხუთ კაცი შეძრობოდა და ხუთივეს გიტყუებდა. აი ეგ ესე იგი, აი იმიტომ რომ ეს გარინჩანდან იყო და ბრაზილიის თამაშებიდან იყო. რაც მეც მოატყუებდი, ითურო აი პასი მიქონდა და ნუ ეხა პელე და აგანდა იმ პერიოდის ბრაზილიის ფეხბურთი იყო აწყობილი ტექნიკაზე. და ნუ ეხა მე
მერე გამიგონეს პერსონალკები, კატენაჩივები, დაცვისინგეში და დეისები. ვინანაცლებს მესხს დინამოში? ანუ ასეთი კაცი გაუშვა, ისე რომ თან თვითონ არ არის მაინც და მაინც ამით ბედნიერი, ვიღაცით უნდა ჩაანაცვლოს. ვინ ჩანდა მაშინ ჰორიზონტზე, ვისი ჩანაცვლებაც შეიძლება? ეხა იქ იყო დათუნაშვილიც იყო, ვითომა ხაცხი შეელებოდა, მერე იქ ვითომ მეტრეველი აქით, მერე რაღაც იყო, მაგრამ ძირითადი მაინც იყო ლეონოდი. ეხა ლეონოდია სიძლიერე რა იყო? ლეონოდია სიძლიერე იყო, რომ ლეო ჯერთი უაღრესად ბოშობიდან თამაშობდა ამ ფეხბურთს და ძმა ყავდა გივინოდია, რომელიც მაგალითი იყო მისი. გივი იყო ერთ-ერთი უძლიერესი პატიოსანი წესი ერის სპორტსმენი. თარა ეგი ნახევრად ხულიგანი იყო ჩემს თავს. ხო. და რა იყო იცი ბიჭო, თან რა იყო? აი ლეოს რამდენი თამაშია, იმდენი რავალია მიშამესკის მერე იმ ადგილზე დადგომა. ხო და შეხედე ეს იმდენად ეხმარებოდა. აი ეგ ამის ჩაწოდება ეხმარებოდა კი არა, ბავშვობიდან ერთმანეთს ისე გძლობდნენ უკვე. აი ეგ გივი ყოველ წელიწად თითქმის საბჭოთა კავშირის ბომბარდირი იყო და აქედან ამის პასებიდან სულ ბევრი გოლები გაქონდა. ერთი ორჯერ მეც იმაშულა, რომ ამას ამის საქმეც გეეკეთებია. აი ეგ აი ამ ორმა პიროვნებამ შეავსო მიშა მესხი უკვე 40 წლის თუ რამდენის იყო, 32 33 წლის უკვე მიშა მესხის დაკარგული სისტრაფითი. აი ეგ და ნუ მაშინ კიდე უკვე გძნობდნენ და იცოდნენ ბიჭებო, რომ უკვე უნდა წასულიყვნენ და ამ პერიოდში სპორტული თვალსაზრისით სწორი იყო თქვენი აზრით ეს მიშა მესხის წასვლა, ან 18 მეტრეველის წასვლა რამდენიმე წელიწადში? ბიჭო, არა, 18 მეტრეველთან რო წევიდა, 18 მეტრეველი სამი თვე მედავდები უკან. იმდენად ახალგაზრდული ხო ვიყავ თბილისის დინამოში, ეგ დაკი და უკვე ამას მანქანა გაყიდულიყავდა, მე მანქანა მყავდა და სამი თვე მედავდები ვიცოდი, რომ ბიჭი ვერიყო თავის კუას. და სახში მისვლა, აყვანა, წამოყვანა, ვითომ გუნჩი მოსვლა და ერთად ყოფნა. და მე რა იყო იცი, იმდენად მე ძალიან ახალგაზრდა ფეხბურთელმა დავტოვე სამჯერ ოთხჯერ გუნდები და ვიცი რა გულის ტკივილი იყო ეგ ეს ყველაფერი. და ერთხელ იმას ჩილვაძეს კოპალეიშვილს და ჩაიძეს თემურის, ხო მაშინ რა იყო მერე პარლამენტში, გუნდიდან აგდებდნენ, იმიტომ რომ მე გოგუები შეელაპარაკენ ალმაატაში რაღაცეებს, ხო ვითომ სუდანიები დაუნიშნენ და რო აგდებდნენ უკვე გამოუტანეს განაჩენი, რომ ესენი თბილისის დინამოდან და არ დავაგვანახოთ მაგის თავი აქ. ავდე კიდე უთხარი, სამჯერ გამაგეთენ მას ამბე უთხარი, მაგრამ დღეს საკონ საბჭოთა კავშირის ნაკრებში ვარ. აცალეთ მოშთა ნახონ ან კიდე შეცდომები თქვა, უკვე მეთქმობოდა ბიჭო და იმდენად შემეცოდა, ეგ მეთქმობოდა სიტყვა მაშინ. აკეთებს და მე აცალეთ მაგის და აბა ნახოთ ერთი რასიზამი შეიძლება ბიჭები შეცდნენ პირველად ჩამევიდნენ აგერ ასეთი გოგოებს რაღაცა დაელაპარაკენ მაგერ. აი ეს გავაკი არ უნდა გავაგდოთ, აბა ერთი ნახოთ რა თამაში თამაშებენ ასეთი რამეს, რომ მე მეტი ეგ არ გამიმოვარო თქვა. გამევიდნენ თითო გოლი შეაგდო ყველა და 3-1 მოუგდნენ დულებში და დატოვენ გუნდში.